ეს რაღაცა შეგიძლიათ რომ მიტრათანო რომ ამიხსნათ ანუ ეს ახალჩიფებზეა ათონის ფიზერებმა გამოიკვლიეს ბიომეტრიული საბუთები და ულტრაისფერი დასხების შედეგად მიიღეს ასეთი შემზარავი სურათი ეს ახალჩიფებზეა ანუ აპროტესტებს თქვენ ამირადაბას და რას მოითხოვს არა მას უბრალოდ იყოს ჩაობრული პირადობები ეს არის სატანა პირველ რიგში მიუღებელი რელიგიური ქრისტე არ მართლმადიდებელ მესამეწელი რო არ მოგაჭყოთ ალბათ SMS მომდის არა ფახეთში სოფელ ხალბოში რო ტირილი დაიწყო ეს არის სისხლის ტირი აი სისხლის ტირი დაიწყო და ამის შემდეგ ორმა მაწყოვარმა დაიწყო სისხლის ცრემლების დენა მე ისიც გავიგე რა ის არა თქვია წმინდა გიორგი არის განრისხებული ზევიდრო მონასტერი და თქვია არამიანც ეს იყო გამახსოვრისა მიქაელ თამარანგა არა სასაფლაო პეტრე პავლეს სასაფლაოზე არის პეტრე პავლეს არა თვითონ ის პეტრე პავლეს სასაფლაოზე რო არის აჰა მეორე ზევი იქ იყარა განრისხებულა წმინდა გიორგი იმიტომ რომ პროვინციაში ეს თავისუფლებაზე რაც დადგეს რა ეგ არის უდიდესიცა და კარფთაფანიცელობა და ეხა ეს ხათი რო პირი სად არის ეს შეიძლება ეს არის თამაში ხო მა აკა მგონი ამ ჟურნალში ხო ერთი რუსი წმინდა მამა არა ის ბოლო ნომერშია ანუ ხელს მართლმადიდებელ შემოქმედთა კავშირის წარმომადგენელი ხარ ოფიციალურად წევრი არ არის პირველად დამიბარეს ეს ხალის მოწერები ანუ თუ არეთახვები ჩიპიან საბუთებს ვიმათი ცეკავშირ შენობასთან ის ხატი რო დავწერე იქ მოვაწერე ხელ ჩავწერე ჩემი კოორდინატები მერე გავიდა რაღაც პერიოდი ისე მომივიდა SMS-ი. ისე მივედი და ახლა დღეს ხალის მოწერაზე არ მოხდა გუშინ SMS-ი მომივიდა და კრება არის. და თუ იცით ეს ხელმოწერების შემდეგ შეიტანეს სადმე თუ შეიტანეს მე ვიცი მე ვიყავი რომ შეიტანეს ხელმოწერები 30000 შეიტანეს და კიდე იყო მსგავს რომ კიდე უნდა შეიტანოს შეიტანეს თავრობის სასახლეში ვიყავით ვიყავ მაშინ წინა სინოდის კრება რო იყო და ანუ წინა და სინოდის ხდომაზე ციტყობდით იგივე არა იცით რა მოხდა მაშინ განხილვა არ მოხდა მაგრამ ეს ხელმოწერების შეგროვება მიმდინარეობდა და ხელმოწერების შეგროვების შედეგად შეგროვდა როცა გარკვეული რაოდენობა შეიტანეს პირველად შემდეგ კიდევ ძლდება აი რომელ რიცხვში და იმაში აღწერია 30 ოქტომბერი 2011 აუ სახელი გარშე გიძლიათ ამით რა? ჩემი? კი. ახლა